Საფათო ნარჩენების მართვის სისტემა ახლა ფუძნდება, მთავრობის განკარგულებით დაგვევალა მისი მართვა, შესაბამისად შეირჩა ტერიტორია ქვემო ქართლის ტერიტორიაზე, მსოფლიო ბანკის წარმომადგენლებთან ერთად ვიმყოფებით ზუსტად ქვემო ქართლში, მხარის მრწმუნებულთან და მერებთან ერთად გავიარეთ ყველა ის საჭირო საკითხები, რაც შეეხება მშენებლობას. ეს არის პირველი შეხვედრა, შესაბამისად ამ შეხვედრის მერე დაიგეგმება უფრო მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელიც მოიცავს დაახლოებით ერთ წელს, სადაც უკვე გამოჩნდება და დაიდება გზამკვლევი პროექტირების და მშენებლობის ეტაპების.